Koalicija kartuli ოცნების წევრმა გუგული მაღრაძემ სახალხო დამცველის კანდიდატურები განიხილა. Kartuli ოცნების წევრმა დადებითად შეაფასა ის ფაქტი, რომ საზოგადოება სახალხო დამცველის არჩევის პროცესში აქტიურადაა ჩართული. Მაღრაძის თქმით, თითოეულ კანდიდატს სახალხო დამცველობის თანაბარი შანსი აქვს, რადგან ისინი პროფესიონალები და თავიანთ სფეროში მნიშვნელოვანი ფიგურები არიან. დღესვე მაღრაძემ დემლების სხვადასხვა დაწესებულებაში შეჭრის შესახებაც ისაუბრა და აღნიშნა, რომ ეს ადამიანები წინა ხელისუფლების ხელშეწყობით მოქმედებენ. Მაღრაძის განცხადებით საზოგადოებამ უნდა გაიაზროს, რომ ხელისუფლება ჯერ ახალი შეცვლილია და ამ ეტაპზე ისეთი მნიშვნელოვანი საკითხების მოგვარება, როგორიც დევნილების საცხოვრებელით დაკმაყოფილება შეუძლებელია. Doretis Paktiro, ასეთი გაცხოველებული დისკუსია სახალხო დამცველის კანდიდატურასთან დაკავშირებით, კიდევ ერთხელ მოწმობს იმას, რომ ჩვენ რეალური დემოკრატიის ფაზაში შევაბიჯეთ. მე ყველა კანდიდატის მიმართ ძალიან დადებითი დამოკიდებულება მაქვს, იმიტომ რომ თავთავის სფეროებში, ზოგი არასამთავრობოში, ზოგი თქვათ ადვოკატურებში და სხვაში ძალიან კარგად ნამუშევრები არიან. Სწორედ ის, რომ თქვათ დევნილებს ამდენ ხანს არ გახსენებიათ, ორი წლის ტირო გამოყარეს და ეხლა გაახსენდათ, იმ თქვათ თანაც ძალიან ზუსტად არის მიგნებული ის შენობები, სადაც შეიძლება შეჭრა. იმ გაგებით, რომ ეს შენობები ეკუთნის ისეთ თქვათ ზოგან ეკუთნის, აი თქვათ სავადყოფოებია უკვე სავადყოფოს პერსონალს აქვს შესყიდული ან გადაცემული, თქვათ არ არის კერძო მფლობელობაში ისეთი დაწესებულებები, რაც სახელმწიფო მფლობელობაშია უფრო. ამიტომ ეს თითქოს დევნილებს ვიღაცა ეუბნება, სად უნდა შეიჭრას და იქ შედიან, სადაც შეიძლება მეტი შანსი ქონდეთ იმით, რომ იქიდან შეიძლება არ გამოყარონ.